მოგესალმებით Minecraft გამერსი. ვაგრძელებთ Minecraft-ის გადაღებას რით მეორე სერია. Და დღეს ჩვენ ვაპირებთ წავიდეთ საბაინეროდ. აუ ეს კიდე ქათამი. რამდენი ქათმები არის? ეს ქათამი. წაიყვანე. მოჭმო წავიდე. მე წავიდე. ოდია. პრიპერია. ხ ქათამი არ მომეკლა შემთხვევით. აუ პირველი გამოვიდა 8 წუთიანი და ლახა დროხა გავა აუ შია ერთი ქათამი უნდა მოვა მოი არა დრო მოდი ხორც მოვა რომელი ქათმები არის აბა ე ქათამით გავაძრე აგი მოი თან ქათამი არ მომყვება გაგოდი ბიჭო ორივეს რო გვიჭერავს იმიტომ დადი შენ წაიყარე მე რამეს მოყვა აი იგი ძროხებს ხედავ და მოუკლავ ო არ მომყვება და მიუაკალე აუ სად არის ახლა სახლი? სად არის მე waypoint-ი მიდევს აეგრე. ვაიმე, ვაი მართლა ის გავაკეთე, თორჩებს გავაკეთე, თორე. ვაი, მოიჩე, მოიჩე, ის ვითრიე, რაგე, აგე, აი ხარი ის არა ქვია. მე სადაც. ქოულია, ქოული. მე მელი სად არის? აა, ვიტყვი. აგერ ვიპოვე ბიჭო ესა. აა, დიდი არ გადაწვაიგედი, მაგ უკვე მომაკ. მოიჩე გადაწვა. Ორი კინა მაქვს და გავაკეთოთ ხმარს. აუ ჩვენ წავიდეთ ახლა ჩვენ სამაინეროდ რა. ჯერ არა ბიჭო წავიდეთ. თორჩები გავაკეთოთ ბიჭო. თორჩებისთვის მომაქ უკვე ისა ვარ. საჭმელი რა გვიდა ჩვენ? არა ბაქოები საჭმელი. არა აუ, აქაც რამდენი ისინი არის რა ცხოველები. გადშე. აი, მოდივარ, მოიცადე. აგინა. მოუფრიდა უფრო სწორად. რო აღარ მიდეს, მაგრამ ეგრე ფშიავე და მოკვდები ახლა. აჰა, რა მოსმოცი რა დამდაჭა. აი, ვაშლით ფოგი. ხორცუ აკეთებ მე და წავედი აჰა ის ქოულებს ხო შედა შეძვა ახლა 28 ხორცი გამინდა იგივე ქართულად მიჩი და აჰა 30 აჰა, გავუმართ. სახლი გავანათო და აჰა. აჰა. თორჩები გავუმართ, აღარ მინდა მე, მე არ მინდა ისეც. მოიჩვენე წერა ხი არ არის, მე გავიკეთო. მეც მიტყვია მანდა თუ ვიშოვეთ გავიკეთოთ რატო არა? აჰა. ოიცა კინა გავაკეთე. მოიჟა ის მოგეცი რა ქვია, წერა ქვია, აი ღე. კაი, დავიდა. მოდი, ახლა გავაჩერებ ვიდეოს და თუ რამე წესი არის კიდე არა მივიპოვოთ და დავბრუნდები რა. ო და როგორც ხედავთ, აი ამას მივაგენით. აა მივაგენეთ აი ამას. ამ შესანიშნავ რაღაცას. მოგარია. ბერკინა საქმე. ო. კაი შედა იარკინა. მე რელსებს ავიღებ. ქართულად როგორ ქვია ამერიკული წები თუ რაღაცა? რელსი ქვია, რელსი. ვა, ჩესტი. 4 რკინა იყო და ვა, საზამთროს ისიდი. საზამთროს გვექნება არ. მე ვიყავ შეიძლება. ხო ხალხი სიმონ მიგაკრა. არა მეწოდები და არ მიგაკრა, ამიტომ ხალხი დავიმოყო. ოპა, აკეთე რა ხდება. ე, ნახში უკონი. აუ, ნახშირი რა გიდა გათულად. ვა, ჩესტი. აუ, ის არეთ რა და აი. ჩესტი უიპო. ვა, ვა, რკინის წერა ხვი. პური. უი, პური 4 ხოლია. და ისა.
ჰოუმი. ეგრედე წოდა. Опа, ესე. Ну, а сикстрейში შემიძლია. ასევე ვიდეოს მოვაყოლებ ჩვენ ოფიციალურ საიტს, სადაც დაიდება ყველაფერი მინეკავს შესახებ და ასევე ჩვენი ვიდეოები. Ну, YouTube-ზეც რა თქმა უნდა იდება, მაი ვიდეოზეც დავამატებ. Ну, ვიდეო. ასე რომ გიჩვენეთ, რომ საიტზე მოგვიდანდე. საიტს მოაყოლებ ვიდეოს. Опа, чести. Ау, а мелони რამდენი ვიპოვე? Опа. Айрони? Мелони, საერთოდ რა ქვია, საზამთრო. А, ერთი айрони გავიგე. მე X-ray-ში ვხედავ ჩესტებს. Ну, იყინეთ და უაზროვარეთ. აი, მაგარ გამოვიყენებ შენი ხათრით. აა, X-ray-ში არ ხედა, პროსტა დავდივარ და მხვდება, მაგრამ ერთხელ გამოვიყენე. აი, ეგრეთ შეგვდა ეხლა. აა, ორი დაიმუნდი. ე, კიდის წერა გინდა? მეორე მაქვს უკვე. კი. მოდი და შენ ზეგუთხარ, ე, მადრაგი. არა. მე ვთხარ. აა, აი, ხედავ, ხედავ. მე იბერ კონლექს ვიღებ, ხედავ. მოდი ვარ ხედავ ახლა. ოხრანდა ხოლმე. აა, თორჩები გამგვედო ხორცი დამწოდო. მიყვდები ახლა ისეა. აი, აგერ ახარ. აჰა. მოდი, მოდი რეალდი უკარ. სათხა. აი, მოდი რეალდი უკარ. აჰა, დაიჭირე. რომ დამპალ. ოპა. მე რაილებს ვიღებ. და მე მაქვს ადარი რაილები. მე ინტერაქს არ დავხარჯა. რა არ დახარჯავ, კილებიც მაქვს მე უკვე 10 ცალი გადამუშავებული. 25 ცალი მე მაქვს. 10 ცალი გადამუშავებული და 7 გადამუშავებული. Ну, გადამწვარე უკვე სწორად. მე იმას არ ვხარჯავ. ე, უკან კრიპერები არის, ანუ რა გარაკ თუ არ გიყავენ. რა ვერ მოდია და მაქუჩი. მაქც არ მიხარ თუ არაფერი არ არის. ქოულებს. ქოულები რა გინდა ამდენი? ხორჩები, ხორჩები. მერე როცა გამოგველა. ანა გამოვიდეკო. მე რომ ჩამოვიდე. აუ, აკელაზე ავიდა მასთან. აჰა, და. ოპა. ოლდი ისევ. კაროჩე ისევ აუტოთული უნდა ჩართო, იმიტომ აღარ შეჭამა ტვინი ხან იმაზე, გადაცვალე ხან ამაზე, გადმოცვალე, ამიტომ აუტოთული ყველაზე მაგარი საშუალებაა. გეძარებათ გადაცვლა გადაცვლა კიდევ მეორემ. Ну, а всё, дезерщиц могуцев сасла, რა თქმა უნდა. А, баба, გლოუსტოენები როიგონ. Ну, дезерщи раз кабила гаус. Сакулат როგორ ქვია? Раз. Сукура, сукура ძალასა. Сукура, მაგის გაკეთება, აი, ეგრე არ უნდა, მაგის გასაკეთებლად უნდა ვიღოთ ისინი, რა ქვია. დამჭკნა რა უნდა გავაჩინოთ რა და მაგის გაჩენა სულ ძნელია რა. ერთ-ერთი მაგას რა გასკეუბნი ვიცი გლოუსტონს ქართულად რა ქვია გლოუსტონს ისა დათო ქვა თუ რაღაც ისე აი მოგჭის მაიდიქს რა უც მომუნა ყველაფერი საკმარისია გვაქვს ასევე ორი დაიბონდიც გვაქვს იტოქში ავიდე სახში რა და მე გააგრძელე ვიდეო რა აი მივახწევთ სახლამდე და დავბრუნებით ა საუბრუნდით ჩრის მივეთი კიდე კაი ზვაიფოიტი დავაყენე თორე დაბერხეოდა ესე და ხსაი და დიახ ამ ჩესტები გავაკეთო TikTok-ში რა და ჩესტი აგერ ერთი გაკეთებული და ამთავრეთ ეს პარკიც იმიტომ რომ ვერც გავიგებ რამდენი ხანია ვიდეო გადაღებული ჩავალაგეთ მეც რაღაც შევყვი ხარაპური რაღაც აი ეს კინა შევყარე და იწოდე ჩემია მ მოდი რკინა ჩადე ახა გალბოიჯოს. აი, აღარ გინდა მეტი ჩესტი რაღაცა. ტაკ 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 ტაკ. ხო, ოქროებიც ვნახე იმაში ჩესტებში და ამებს დავთესავთ, დაიმონდები. ხო, და ოქრო და წავაშლი. სახ. მე კარგი რაღაცები ვნახე და ვა TikTok-ში დავებით და დალაიკეთ ვიდეოები. აბა, კარგად იყავით, შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზებთ ბაღს, რომ მოვიშინაუროთ სხვა სხვა ცხოველები. აბა, ჰე, კარგად.